უკვე ესეთი განწყობაა წინასწარ. ანუ კონტექსტი და მდგომარეობა თავისას ქმნის. თქვენ სახლში ყოფნა, ეს აურა, ეს სითბო, ეს ენერგია უკვე განგვაწყობს ლიტერატურისათვის და უკვე ფაქტიურად ლიტერატურაში ვარ. და მე მიხარია რომ აი ამ ერთი შეხედვით უჩვეულო ქართული რეალობისთვის უჩვეულო ამბავში ვარ, სადაც ხვდებით მკითხველები და ლაპარაკობთ ლიტერატურას. ეს ჩემთვის ძალიან ძვირფასია, იმიტომ რომ ინანიშვილი ჩემთვის არის რაცა განსაკუთრებული კიდე მოვლენა, როგორც ვანო იანტბელიძისთვის, როგორც მოვლენა იყო თელავის თეატრისთვის. მას შემდეგ რაც რეზო ინანიშვილმა სპეციალურად შექმნა პიესები თელავის თეატრისთვის, დამკვიდრდა დრამატურგებში ერთნაირი ტენდენცია კონკრეტული დასისთვის და კონკრეტული თეატრისთვის პიესების წერისა. რაც დღეს სხვათა შორის ჩვენ თანამედროვე წერილებსა და დრამატურგებში და თქვენ კოლეგებში ბატონო რატი ძალიან აქტუალურია და პოპულარულია. კლასიკა შექსპირიც ასე იყო ფაქტიურად. კი, შექსპირიც ასე. ანუ კონკრეტული ამფის გათვალისწინება მსახიობის მოლიერიც და ეს თეატრს ახლავს ეს ელემენტები განმეორებული. გოდონიზე და გოციზე რომ არაფერი თქვა, ხო? მისი მოთხრობა ლურჯი გორგალი. ცისფერი გორგალი. ცისფერი გორგალი, ბოდიში. ძალიან ბანალური სიუჟეტია. კაცი ჩადის იალტაში დასასვენებლად, ხვდება იქ ქალს. ეს ქალი არის ვერონადი თათარი, როგორც ითვლება. და იმავე საღამოს ვარდება როგორც ვერბალური, ისე ფიზიკური კონტაქტი. ალი ძალიან ბანალური დასაწყის. ეს ქალიც ჩანს ძალიან ბანალური პიროვნება. ის თათარი ქალიც ძალიან ღრმა იყო აშკარად. ცუდი ქალი არ იყო არანაირ შემთხვევაში. არა, თვითონ ამობდა თავისთავად ეს. ნუ იქნები ძალიან კარგი, თორემ შემიყვარდები. აი რაღაცა ასეთი ფრაზა ისმის. ძალიან ეშინოდეთ იმისი, რომ ღრმა გრძნობად იქცეოდა შემთხვევითი ურთიერთობა და ეს ნამდვილად მოხდა ასე. და ეს თავდება ძალიან უცნაურად. შეთანხმდებიან ესენი ერთ-ერთ საღამოზე სადღაც აპირებენ წასვლას და ეს ქალი არ მოვა და ხვდება წერილი მშვიდობით მშვიდობით. და იქ ამ სახელის ნიშანს აქვს წერტილი ლურჯი რა, თუმცა ცისფერია. ცისფერი, აი ფერებში ცუდად ვერ ვერ. ცისფერი გორგალი, რომელსაც აქვს პატარა ძაფი გამორღვეული. ესეც ნიშანი იმისა, რომ აი კითხულმა როგორც უნდა ისე გამოიგოს. ანუ კონტექსტს ჩვენ ვავსებთ, ანუ ჩვენ ვამატებთ. კითხველი ამატებს შინაარს. თქმა უნდა, ძანძერული ყოველთვის ვაიძულებს რომ ჩვენ ისე ყუთერები ისე რა არის ეს მიმული რაღაც სოფელსან რაღაც ამას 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 როგორც ასე ვთქვათ კახელის პოზიტიური რევანში ხო არ არის? ისტორიული რევანში ხო არ არის? ასე იუმორი. ცნობილი იუმორი, კახური იუმორი, რომელიც ჩვეულებრივ ყოფაში ძალიან ისეთი ძალიან ზოგჯერ ტრივიალურ, ზოგჯერ უხამს, ზოგჯერ რაღაც ისეთ ბანალურ რაღაცებს ეხება. მაგრამ რეზოსთან ეს არის ყველაზე უფრო დახვეწილი, ყველაზე უფრო ამაღლებული, ყველაზე უფრო სუფთა. ადამიანი ლიტერატურა ადამიანის მნიშვნელოვანი კიდე რატო არის? მან შეიძლება ვერ იცხოვროს ერთ ცხოვრებაში, ის ცხოვრება რაშიც ლიტერატურა დაეხმარებოდა. ლიტერატურის გარეშე ღარიბია ერთი ადამიანის ცხოვრება. მრავალი ადამიანის ცხოვრებით ცხოვრობს ადამიანი, როდესაც იქთან არის კავშირში. ერთი ცხოვრება არ აქვს. ერთი ავტორის რამდენი, ბატონ რეზოსთან მიმართებაში დავკონკრეტდეთ, მისი მოთხრობების რამდენ გმირთან უნდა ასოცირდეს, რამდენი ამბავი გაიგოს, რამდენი ამბავს მის თანაზიარი გახდეს და ასე შემდეგ და ეს ამდიდრებს ადამიანს, ხო? ძალიან ღელავ ხოლმე, როდესაც თუნდაც ჩემზე პატარებს უყურებ, რომლებიც ფლანგავენ თავიანთვის ძვირფას წუთებს და დროს სოციალურ ქსელებში და მათი არჩევანია სამწუხარო. კი, კი. ციფრულმა სამყაროს სამწუხარო დღესდღეობით გადაფარა ეს ბეჭდური სამყარო, სამყარო საიდანაც ნებისმიერ დროს, როდესაც გადაშლი, შენ უნდა ჩართო აქ წარმოსახვა. ხოლო ციფრულ სამყაროში შენ როდესაც შევდივართ ეს იქნება სოციალური ქსელი თუ უყურებთ თუნდაც ჰოლივუდის სპეციფიკტები დახუნზულ ფილმებს, იქ ჩვენი წარმოსახვა პირიქით მაშინ გასაგებია, წარმოიდგენენ სხვაები და ზამზარეულს ყვაზე. კი, ზამზარეულს და რაც უფრო კარგად ეს
ესე რომ ვთქვათ 3D ეფექტებშია გაკეთებული ფილმი, მით უფრო იძინებს ჩვენი წარმოსახვა და ჩვენი გონებაც მინდობილია იმ ვიღაც რეჟისორს, რომელიც ზის ჰოლივუდში და მილიონობით დოლარს იდებს ჯიბეში. აი ესაა მთავარი ჩემი აზრით და აქ უნდა ვეძებოთ ჩვენ ყველაფერი, რაც ჩვენ შეიძლება ცხოვრებაში დაგვაკლდეს. და ჩემთვის დღემდე დარჩა ვეციურ ფრაზა თუ რაღაცა ფთოსან ფრაზად, რომ ჰაეში ვიყავი და ჰოეში ვა. აი რა არ ეხლა ხო? არ მოგწყინდა ათ ხალხო. აი თითქოს ხო არა რაღაც, მაგრამ ეს იმდენად ნამდვილია, იმდენად მიწაზე დგას, იმდენად კახელია, იმდენად ქართველია, იმდენად მსოფლიო მნიშვნელობის შესაბამისად მოვლენაა, რომ არ შეიძლება რომ მის სატრაგედიო არ დავლიოთ ეხლა. კარგია. გაშრალი კარგია. გაუმარჯოს. ეზოინანიშვილს გაუმარჯოს და ბედნიერი ვარ აი ამ სახლში ეს ხმაური და ეს სიტყვები იქმება. ამ ძალას გაუმარჯოს. ამის. რასაც ბატონი რეზოქია.